მოკლედ, მე ვარ, ანუ ჩვენ ვართ გამარჯობა მეგობრებო. მე და თოკო ვართ, მარტო ჩვენ ვართ და ანუ ჩვენ ნახეთ მეგობრებო, ჩვენ ეხა ორივე ერთად ვიღებთ, იმიტომ რომ ანუ ისა რა ქვია. სანამ ჩვენ ეხა იმას ვიზავთ, რა ქვია, ჯერ ერთი გადაიღებს და მერე მეორე, ანუ უნდა დავიძინოთ რა და ანუ ეხა მოვფიქრებთ ესეთი რაღაც. მალე ვიღებთ, ეხა არის სადღაც პირველი რა. მოდი კარტა, ანუ ეს ჩვენი გლიჩი, დათა ჩვენი გლიჩი, მოდი. ხო და მოკლედ ეხა აი ეს, ეხა ვინც ხტუნაობს, ეს მე ვარ, დათა ვარ და ეხა ვინც ხტუნაობს, ეს არის თოკო. ბეჭებო, ანუ ერთ წამ, ძმა, შინ დრო უდი დამიზა ხე, იმიტომ რომ ხო და ანუ თოკომ კი მქვია, ანუ მეგობრებო, თოკომ მქვია, მაგრამ ანუ შინ დრო უდი მაწერია YouTube-ზე. ხო და მოკლედ მოდი კარტა, აი, ჩვენი კარტა. ოცნება მოკლედ თუ შევისრულებთ, ანუ იუთუბერები რომ ვიყოთ და თუ შეასრულებთ, ანუ ძალიან გაგვიხარდება. ანუ ისე ძალიან გაგვიხარდება, რაც თქვენ ფიქრობთ. მოკლედ ეხა ჩვენ იცი რას ვაკეთებთ? თოკო გლიჩი გვაქვს. რო ავიღოთ, გლიჩი გვაქვს, ხო. თოკო პოლისელი ხო იქნება და მე ეხა ავიღებ, ნახეთ, კარტას ავიღებ. ამ კარტას, ვა, თოფი მომცა. თოფი მაინც აიღე. კარტა ხო ვქენი? აჰა, დავალ. ეხა უცბად კიდე ავიღებ. მითხარი რო აი. ეხა გადმოდი. ეხა თოკო გადავა. და მე ამას უნდა ვუკარაულო, იმიტომ მერე გაქრება. აბა, დასპაუნდი. აიღე. აჰა და ეხა ნახეთ. ორივეს გვაქვს. ჩემთან. ეხა ნახეთ, ორივეს ქიქარდი გვაქვს. აუ, ერთ წამ, აუ, ეგრე ბანკი გავდარცვოთ რა. მაინც ეხა ჩვენ თოფი რო ავიღეთ. იმიტომ რომ ანუ ეხა განახებთ რამდენი თოფი გვაქვს, ანუ მოკლედ. აუ, კაი, მე მთლიანად არ ავიღებ ძმა. მე ავიღებ. ანუ ნახეთ რამდენი თოფი მაქვს. დაგიცვლით ეხლა ჯერ დავიყენო. მეგობრებო, ანუ ჩვენ არაფერს არ ვათამაშებთ, იმიტომ რომ ანუ ხო ნიკა TMG და ეგეთები კი არა ვართ. ხო არ ვათამაშებთ, ანუ აი ორ კაცში თუ, ანუ ორ კაცში თუ გავათამაშეთ რაღა აზრია. და ანუ YouTube-ზე აი ამ ვიდეოს თუ ნახავთ, ძალიან კაი იქნება, ამიტომ კომენტარებში დამელოდე რა. ხო, კომენტარებში დაწერეთ და ისა თუ ჩვენთან ერთად თამაშობთ თუ გვინდათ, თქვენი სახელი დაწერეთ, დაგიმატებთ აუცილებლად რო ნახავთ. Private, ანუ პროსტა private სერვერი გვაქვს. ხო, აირჩიეთ private-ზე გინდათ თამაში თუ პროსტა ვინმე ადამიანი. აუ, დაასპაუნე რა ძმო. თუ მე დავასპაუნო. ჩვენ გვაქვს მისტერ ბინის მანქანები. ხო რა, ანუ აუ, არ გინდა რა ტუნინგი რა, დაიკეტება მერე. მუზეუმი და ისე აღია. მერე კაზინო გაიხსნება და კაია კაზინო. ამიტომ წამო ტუნინგზე მაინც შევიდეთ და დაგიტუნინგო? გაჩე. უფრო სწრაფია. აწეული მაქვს. მაიცა აუ, აუ, ჯერ ბანკი გაძარცვეთ. აუ, კრისტალი არ გამაძარცვინო, თორე ეგრევე მოვკვდები. ხო, იმედია ეს და ხვა და მოკლედ, მეგობრებო, ისევ შეგახსენებთ. კომენტარებში დაწერეთ თქვენი სახელი Roblox-ზე და აუცილებლად დაგიმატებთ. ისე კარგად გაგვიხარდება თქვენთან ერთად თამაში. ეხა მე ბუგატის გამოვიყვან. ეს მე მივეცი. ხო. რო რამე. მომიჭედა. ხო და ვა, ეხით გარაჟს. მაიცა ეს დატუნინგებული არ გვინდა, მოდი ეს დავატუნინგოთ. კაია ეს. ეს კაია, ხო. და დავაგაზეთ. წამო კრისტალებით. აუ, კრისტალები არ მიყვარს, ანუ მეგობრებო, ტელეფონში აუ ვერ ვწარცვავ. აუ, აუ, აცილე გადასახადებს. და კიდე. ბანკი, უიმე! ჩადი, ჩადი, ჩადი. ეხა აქ მოდი გადავხვდეთ. მუზეუმი ჯერ? ხო. არ ბანკი უფასოდ ვაბარებთ. აა ხო, არ გვინდა ის. ბანკი, ბანკი. კაზინოში მე ეგრე ვაკეთებ. პროსტო წინაზე ძმა, იცი როგორ გქონდა? ანუ დათა მოკვდა ძმა. ანუ ეხა იტყვით რომ ბოტიაო, მაგრამ ანუ ისეთი ძნელი იყო, რა ვიმე ძმა, ლაზერები დადიოდა და ანუ ხო, თვითონ ძმა. ორი ლაზერი ერთად დადიოდა, როგორ გადავხვდომიყავით, ეგ არ ვიცი. თან ანუ ერთ ახტომაზე გვაკლდებოდა სიცოცხლე და ორ ახტომაზე ვაფშე ძმა მოვკვდებოდით. ანუ ნახე ორ ახტომაზე რა, ანუ ესე იყო რა. ესე იყო ლაზერები. აი იქიდან წამოვიდოდა. ხო, აი ესე, პროსტო წავიდოდა და ანუ ვერ შვებოდა, ანუ გამომძნელი იყო. აუ დათა აქედან გამოვალ, თორე წინაზე გადამაგდო იმან. ანუ თან ისა სწრაფია. მომაკვდავი ეხლა მე კი დავაკიდე სხვა რამდენი თოფი მაქვს. მე მგონი თქვენც უკვე დაიქნედით. მე 7 მაქვს. მე მაქვს. ხო რა. აი მე 6 მაქვს, მაგრამ ვაუ. ძმა, უი! აი მეგობრებო, რადიოში რო შევდივარ. თოკო მაქსზე გამაქსა ფულის ასაღები და მე სამზე მაქვს. ამიტომ მე არა, მე არ გამიმაქსია, ერთი დამრჩა. 23-ზე გაქვს? 123, 120-ზე მაქვს რობუქსები, ანუ სამზე. 124-ია. ნანახი? ანუ არა, სამი მაქვს მე. მე მესამეზე მაქვს. მეოთხეზე გაქვს. ჩემზე მეტს ხომ 550-ზე და თოკო და მე ვიღებ 550 არა, 500 სხვა. 5500 გებს და მე ვიღებ 4584. აი მე წავალ. დამელოდე, დამელოდე. ხო, დაგელოდები, ჩავიდე. ვა, აუ! მეგობრებო, ეს ემოუთი არასდროს არ იყიდოთ ძმა, თორე ანუ ის მანელებს ძმა. ჩვენ ვიდეო წაგვეშალა წინაზე. ხო რა, ანუ ვთქვით რომ ახალ პრაივეტ შემდეგ ვიდეოს პრაივეტს გადავებდეთ. ხო, პრაივეტ ზონაზე, მაგრამ ანუ არ დაგვიდია პროსტა. ანუ ხო, არ იღებოდა რა, რატომღაც და წაიშალა თან. რაღაცა ქნა. პლუს და პლუს 1000. მე პლუს ნიტრო. ნიტრო ლეგენდარი? არა, 20 ნიტრო. ა. რეირი ხო? ხო. თუ უნკომონი. წინაზე გამაქსული მომცა. გამაქსული მეც მომცა, მაგიტომ მქონდა გამაქსული. თორე ისე ნულზე მქონდა. ის რო დავხარჯე. ბუგატის რო ვიყენებდი, მთლიანად რო ავწე, რო დამეხარჯა. აუ. ვაი, არა, არა, ვაიმე! ვაიმე, რა ქნა, რა ქნა. დაიკიდე ალბათ, რა უშავს. ხო არ აუ ძმა, ერთი გვეყენა ბოდიშით, მაგრამ შრეკის სკინი მეყენა და დაბლა ჩადიოდა სკინი. აუ, გეფიცები ძმა, ანუ მუზეუმს ვერ დავცვავდი, ხტუნაობით დავხტოდი. ხო რა. ეხა აი ეს ავარგო. მე მარჯვნიდან ხო გამოვდივარ და მოდი მე კრისტალე, აუ აქ გავაჩერე. აუ კრისტალები შენ იმას ქენი რა. აუ კრისტალები მაინც გავძარცვავ, დაიკიდე. ბაუნტი რამდენი მაქვს? ახ. ჩაწე. აი ეგ ვაიმე. გრებოდი. ა მე 10 კილო უნდა ავიღო ძმა. ო, მე არ ვიცი. მე 1 კილოთ მისწრებ. ეს ავიღოთ. მისწრებ უფრო სწორად რა მისწრებ. მე უკვე 4 კილო მაქვს. მეც. მაგას მე გავივლი. აგერ მაქვს მერე მე მანქანა გაჩერებული. აქ თან არის. მერე მე შუიდან გამოვდივარ. 1 კილო დამრჩა. მერე მე იქიდან არ გამოვდიყავი? მე უკვე ავედი. შენ გელოდები ის რო გაეტე. სანამ მაგას. აუ! ასაჰილის ის არ აიღე თოფი? მაქვს კაცო. კი, ანუ ეს როგორ აუ არ ეჭირი, აუ მეგობრებო, აი მე და დათას მურდერ, ანუ რაღაც მურდერ ვ-ს ვიყენებდით დაჰაკული და ანუ ანუ ერთი მოჰკლავდნენ თუ არა ჭიდავდა. ანუ ხო და მეგობრებო, აი ეხა რო დალაიქოთ, ანუ ძალიან გაგვიხარდება. აი ეხა ისე გვიჭედავს, ჩამოწიგე. რა. ჩამოწიგე. რა ანუ მოკლედ მეგობრებო. მალე. ჩვენ მოდი ჩაჯექი ჩავაბარებთ უცბად და გეტყვით თუ არ დამავიწყდით. მოკლედ მეგობრებო, ანუ ჩვენ დამავიწყო. ანუ ეხა ჩვენ რა თქმა უნდა პოპულარული არ ვართ, ანუ ბევრი არ გვიყურებს. დათა მბც ამის ძველი აქაუნთი იყო. არა, დათა მბც-ზე ვარ ეხა ანუ მაგას წე? ანუ არ გავიდეს ვიდეო, რომ ბევრს შეხვდეს, მაგრამ ცხრა ბიჭო, 7 წუთზე უნდა დაგვემთავრა, მაგრამ ხო. 9 წუთზე ავედით. და მოკლედ მეგობრებო, აი ჩავაბარებთ და დღეისთვის ვსო. შენი დედა! მეგობრებო, ამაზე ტ-ს დავადებთ. ტ აი რო არის. დღეისთვის რო ეს იყო, იმედია ეს ვიდეო მოგეწონა და კარგად იყავით, დალაიქეთ და დასაბსკრაიბი გაკეთეთ. მოიცა შემოხედე, დასასრული. მოიცა? დღეს ანუ ეხა დამთავრე შენ ვიდეო? მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გამოიწერეთ დათას არხი. კოცნით!